მომედი, ბაღნაბა, მომედი. აბერგან. აშობი. ეი, დავიდო. ეისი, ქიძო, ეისა. ეისა, ყველაზე ხება, თოჩუკა, ეისა. ეისა, მე გასარდი, დაუ დავხერა ხმავი და იგი, ეისა. კევით შმუდი და შტველა ხაში. აჟა. ეისა, ეისა. ასარდი, ეისა. ხმავი, ჩუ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 ჩ
უჩან! აი სამა. აცენ. შოპლები, გაჩადეთ, მე ვიცი, საჩუქრებ, დაგამიხურეთ საქმე, აი ჩადე. სადა სეგურაჩკა? სეგურაჩკა! მოიცა. სეგურაჩკა, მე ვიცი. აფერი გაიხაცა. ჩე აფერი თუ გავრე, ეს არ მიხარ. რა და ფერი რა ხარ? აი სა. აჩა ახალწელი კი მომა მარა პაწი არ გევერთოთ ახლა ჩვენ რაც ხარ? ა? ხო, პოლისებს შეიძლება აფერაბიქი და ახლა გევერთოთ და ხო გევერთოთ. ბარავო! დეითვალე თქვენ აიბა ერთად და ბუალ მე პასას გევერთობი რა. აბა აბა. აი ბიჭო, 10-დან მოიწვი, 10-დან დეითვალე, ისრი ვიდალი ხო არ ვარ? რა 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 რ